ქართველები სეფიანთა ირანში, ასე ქვია იაპონელი ქართველოლოგის წიგნს, რომლის პრეზენტაციაც ხვალ შედგება. ჰიროკატე მაედამ რამდენიმეწლიანი კვლევის შემდეგ საქართველოს ისტორიიდან ახალი მასალები და დასკვნები საკუთარ ნარკვევში მოაქცია. გამოცემაში სეფიანთა კარზე ოთხი გვარის, ბარათაშვილების, სააკაძეების, უნდილაძეებისა და მირიმანიძეთა ცხოვრება და საქმიანობაა აღწერილი. წიგნი ქართულად გამომცემლობა არტანუჯმა გამოსცა, პრეზენტაცია ხვალ 5 საათზე TBC გალერეაში ეწყობა. 90-იანი წლების ბოლოს აღმოაჩინეს დიდი ბრიტანეთში. და ეს ჩემი წიგნი, ან ჩემი კვლევა საერთოდ, აი ერთ-ერთი პირველი სამეცნიერო სამუშაო არის, რომ ის ქრონიკა გამოყენებელი. როდესაც ეს ნაშრომი მე გადმომეცა საჩუქრად, მაშინვე დაიბადა იდეა, რომ ეს ნაშრომი ითარგმნოს ქართულად და ქართულადაც გამოიცეს, ვინაიდან საინტერესოა არა მხოლოდ უცხოელი ირანისტებისათვის, არამედ ქართველებისთვისაც, იმიტომ რომ მან მხოლოდ ქართულ წყაროებზე არ იმუშავა, არამედ შემოიტანა სამეცნიერო ბრუნვაში ბევრი ჩვენთვის უცნობი წყარო.